შვილის დაბადებით გამოწვეული სიხარული ყველა მშობლისთვის განსაკუთრებულია. თუმცა ხდება ისეც, რომ ახალი სიცოცხლის მოსავლენად სამედიცინო ჩარევა, სანდო ექიმების დახმარება და თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებაა საჭირო. Სწორედ ამიტომ ჩვენ შევქმენით გაგუას კლინიკის ახალი ინვიტრო განყოფილება. მაღალკვალიფიციური მედპერსონალი თქვენს უსაფრთხოებაზე, კომფორტსა და რაც მთავარია, მომავალზე იზრუნებს. Медицинис უკანასკნელი მიღწევებით ზრუნავთ თქვენზე და თქვენს მომავალზე.